Veterinari ekimis khandakeba mskavsi tipis namushavari Amierkavkasiasa da Sakartveloshi pirvelia da is Zestaponshi Centraluri Parkis infrastrukturis shemadgeneli gakhda. Zegli sazeimo vitarebashi gaixsna da is rogorc ideis avtori. Veterinar ekimta asotsiatsiis prezidentis Petrtan ambobs aris simbolu am profesiis adamianta qoveldghiuri ghvatslis aghiarebisa. Kalak Zestaponshi pirvelad gaixsna veterinari ekimis khandakeba. Mecnierebis dargi veterinaria, qoveltvis dafasebuli iqo da am rayonma kidev upro amagla dafasa iam shesanishnavi adgilis gamoqopi da khandakebis gantavsebit. Didi pativistsema da taqvanistsema veterinari ekimis udidesi shromisa da madloba im sazogadoebas aseve romlebits veterinari ekimebs gverdit udganan misi imedi aqt da masta ერთად შრომობენ ჯანსაღი ცხოველის ჯამრთელობის შენარჩუნებისთვის, კეთილდღეობისათვის და უვნებელი სასურსათო პროდუქტის. Დიდი სურვილი გამოთქვა ამ რაიონის მკვიდრმა, მსოფლიოში უძლეველმა, მრავალგზის მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონმა, კლავჭიჩი სპორტსმენმა ათეული წლებით, ყველაზე ძლიერმა კლავჭიდელმა ბატონ ზაურცხადაძემ და სრული დაფუნანსება გააკეთა ქანდაკების, არა მარტო ქანდაკების, სხვა გაუთვლელი ხარჯების ასევე და ძალიან დიდი სრული ყოფილიყო, ყოფილა მისი რომ პირველი ქანდაკება მის რაიონში დადგმულიყო. Ამ განთავსებაში მხარდაჭერისთვის ასევე დიდი მადლობა რაიონის მუნიციპალიტეტს, მერს, მის მოადგილეს და დეპუტატს ბატონ ბეჟას. Khandakebis shekhvnaze Misha Tsotsoriam da David Mkheidze mimushaves. Ცოტა უცნაური იდეის რეალიზება მათთვის როგორც აღნიშნეს საინტერესო პროცესად იქცა. Ანუ მე პირველად ცოტა უცხო ის მომენტი იყო, იმიტომ რომ მართლაც არა რაღაცად გაკეთებული ესეთ რაღაცა და ნუ მე თანდათან ნელ-ნელა მოიხარშა სიტუაცია და გაკეთდა რა ქანდაკება და სპილენჩში ეს გაუძლებს დიდხანს იქნება ეს თავისთავად მე დაიჟანგება ბუნება თავის პერსპექტივაში და იქნება და იქნება. Მე მადლობას მოახსენებს ესტაფონს რომ მომეცა საშუალება რომ იდეა ერთი ჩემ რამდენიმე ნამუშევრებთან ერთად ზესტაფონი ჩაიწერა იმ სიაში. ქანდაკების მთავარი სახე ქვეყანაში პირველი ვეტერინარი, მწერალი და საზოგადო მოღვაწე შიო არაგვისპირელია, რომელმაც ვარშავის პირველი საბეიტლო ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ საქართველოში ვეტერინარად 1895 წელს დაიწყო მუშაობა. ჯამში ნამუშევარი ვეტერინარის პროფესიულ საქმიანობას ასახავს. ქანდაკების გახსნის ცერემონიას ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, დარგის სპეციალისტები, სოფლის მეურნეობის სამინისტროს პასუხისმგებელი პირები ესწრებოდნენ. Კიდევ ერთი ლამაზი ქანდაკება ჩვენს პარკში შეემატა ზესტაფონის ირინას სახელობის პარკში შეემატა ზესტაფონს, ძალიან ლამაზი, ძალიან კარგი, მისი ინიციატორი იყო ქალბატონი ლალი ვაშაკიძე, მისი შექმნელი და არქიტექტორი იყო დავით ხეიძე, ხოლო ეს ყველაფერი დააფინანსა ბატონ ზაურუ ცხადაძემ და მადლობა ყველაფრისათვის, რომ აქ ზესტაფონში დაიდგა პირველი ვეტერინარის ქანდაკება და ძალიან მნიშვნელოვანია. Კარგად გიძია, ლამაზი გამოვიდა, ძალიან მდიდრულია და ძალიან მშვენიერი. ქალაქის ცენტრალურ პარკში გავხსენით ქანდაკება, რომელიც ინიციატივა გახლდათ ქალბატონი ლალი ვაშაკიძისა და ზესტაფონელმა ყოფილმა სპორტსმენმა, დღეს ბიზნესმენმა ბატონმა ზაურ ცხადაძემ დააფინანსა და ფაქტიურად ჩემთვისაც აღმოჩენა იყო, არ ვიცოდი თურმე საქართველოში პირველი დიპლომირებული ვეტერინარი ყოფილა შიო არაგვისპირელი და სწორედ მისი სახით არის წარმოდგენილი ქანდაკებაში ვეტერინარი და ნუ აქ არის შინაური ცხოველები ამავდროულად და ვინც ევროპაში ყოფილა ვერ ნახავთ ვერც ერთ ქალაქს სადაც მგვანი მონუმენტებით არ იყოს მოფენილი ყველა ევროპული ქალაქი და თვლი რომ ძალიან ნორმალურია, კარგი ნამუშევარია. გონია რომ გაალამაზა ჩვენი პარკი და ვფიქრობ რომ ეს ერთ-ერთი ისეთი გადადგმული ნაბიჯია, როცა ჩვენ ქალაქს კიდევ ერთი ლამაზი ობიექტი შეემატა. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერია რამოდენიმე თვის უკან შეიტყო რომ მზადდებოდა
ჩვენი ასევე ზესტაფონელი კაცის ბატონი ზაურს ცხადაძის მიერ დაფინანსებული მონუმენტი, რომელიც ეზღუდებოდა პირველ ვეტერინარს საქართველოში და ასეთი აღმოჩნდა შიო არაგვისპირელი, რომელიც ოფიციალური დიპლომიანი ვეტერინარი იყო და მის საპატივცემლოდ დღეს ზესტაფონში გაიხსნა, ქალაქ ზესტაფონში გაიხსნა მონუმენტი, რომელიც ძალიან კარგი სპილენძითაა შესრულებული და მისი ავტორებიც ბატონი მიხეილ წოწორიაც აგზანდება, ქალბატონი ლალი ვაშაკიძის დიდი ძალისხმევითა და მონდომებით უმოკლეს ხანებში, სულ ალბათ 5-6 დღის ფარგლებში მოხდა აღნიშნული მონუმენტის ადგილის შერჩევაც, მონუმენტის დადგმაც, მონტაჟიც და დღეს უკვე გახსნაც, ასე რომ ვთქვათ, კარგია ზესტაფონს შეემატა კიდევ ახალი ადგილი, სადაც შეიძლება და უფრო ხშირად მოიყრიან ბავშვებიც და რა თქმა უნდა მომავალში დიდ როლს ითამაშებს ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის, რომ უფრო მეტი ვეტერინარი გაიზარდოს და შეიყვაროს ცხოველები, იმიტომ რომ აქ არის წარმოდგენილი ჩვენი ძროხა, ქართული ნაგაზი და ძალიან კარგი მონუმენტიც მივიღეთ, ასე რომ ვთქვათ. აღსანიშნავია, რომ ქანდაკების გახსნის ცერემონიაზე ვეტერინარები დააჯილდოვეს პროფესიულ საქმიანობაში მიღწეული წარმატებებისთვის. ქალბატონ შორენა კობახიძეს. გუშინდელ აქციაზე იყო მთელი საქართველო, ადამიანები, რომელთაც აინტერესებთ ქვეყნის ევროპული მომავალი. განაცხადა სპექტრთან კომენტარის გაკეთებისას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრმა 20 ოქტომბერს თბილისში გამართულ სახალხო მარშთან დაკავშირებით. მიხეილ ფოცხვერაშვილის თქმით, რომელიც თავადაც იყო მარშის მონაწილე, იქ მყოფმა ადამიანებმა კიდევ ერთხელ თქვეს თავისი მთავარი გზავნილი, რომ აქციაზე შეიკრიბნენ ერთადერთი მიზეზით. კიდევ ერთხელ აჩვენონ მსოფლიოს, რომ ხალხს სჭირდება ევროპული მომავალი. მარშის მონაწილეებს შეუერთდა ქვეყნის პრეზიდენტიც. გუშინდელი აქცია და საერთოდ, როდესაც საზოგადოებრივ პროტესტს გამოხატავს, ძალიან კაფიოა, რო განვასხვაოთ, როდესაც ხელისუფლება იძულებით ჩამოყავს თავიანთი დასაქმებული აიპის და სების თანამშრომლები. ისინი მოდიან შიშით, ან პოვლობენ ისეთ ადამიანებს, რომელსაც აძლევენ თანხას, რომ ჩაიყვანონ ამ თანხის სანაცვლოდ. სამწუხაროდ საქართველოში გაჭირული ადამიანი ბევრია. გუშინ იდგა იქ ხალხი, რომელსაც აინტერესებდა მხოლოდ საქართველოს მომავალი, გუშინ იდგა იქ ყველა ასაკის ადამიანი, რომლებიც ფიქრობდა და გულშემატკივრებს თუ როგორი დღე გაუთენდება საქართველოს 27 ოქტომბერს. გუშინ იყო იქ საქართველო და გუშინ ყველა ადამიანს აინტერესებდა მხოლოდ ერთი რამე: თავიანთი შვილების ხვალინდელი დღე, ხვალინდელი ევროპული დღე. ქუთაისში ჩხობაძის სახელობის მრავალპროფილური სამედიცინო დაწესებულება რემონტშია. ამ ეტაპზე კლინიკაში გადაუდებელი დახმარებისა და ქირურგიული განყოფილებების კეთილმოწყობის პროცესია. რეაბილიტირდება ასევე მიმდებარე ტერიტორია და გარე ინფრასტრუქტურა. სარემონტო სამუშაოების დასრულების შემდეგ პაციენტებს საერთაშორისო სტანდარტების სამედიცინო ცენტრი მოემსახურება, რომლებიც თავის მხრივ მაღალი დონის ჯანდაცვის სერვისით იქნებიან უზრუნველყოფილნი. სამედიცინო ცენტრი 120 საწოლზეა გათვლილი. ეს მნიშვნელოვანი კერა, მნიშვნელოვანი ტრადიციების მქონე სამედიცინო დაწესებულებაა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თანამედროვე სტანდარტებით მისი რეაბილიტაციის შემდეგ ის შეძლებს, რომ დაიბრუნოს ჩვეული ტრადიციული ავტორიტეტი და სახელი და მოემსახუროს უმაღლესი სტანდარტით ადგილობრივ მოსახლეებს ქალაქ ქუთაისში. მოვინახულეთ, ქუთაისში მრავალი წლის წინ გახსნილი ბატონ ოთარ ჩხობაძის სახელობის კლინიკა, რომელშიც მუშაობს 300-მდე ქუთაისის მკვიდრი თანამშრომელი. მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები ქირურგიულ და სხვა დეპარტამენტებში, სადაც უახლოეს პერიოდში ეს სარემონტო სამუშაოები დასრულდება და უკვე ქუთაის კიდევ ერთი სრულყოფილი მაღალტექნოლოგიური კლინიკური საავადმყოფო ექნება. ქალაქ ქუთაისის ჩხობაძის სახელობის მრავალპროფილურ სამედიცინო დაწესებულებაში ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით მიმდინარეობს ემერჯენსის გადაუდებელი დახმარების ქირურგიული განყოფილების და მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობა რეგულაციებთან თანხმედრაში მოყვანის მიზნით. აღნიშნული პროექტის დასრულების შემდეგ დაწესებულებას ექნება შესაძლებლობა მიაწოდოს როგორც ქალაქის, ასევე მიმდებარე რაიონების მოქალაქეებს კვალიფიციური სამედიცინო დახმარება. მოგვიანებით რეინტეგრაციის პროცესის მხარდაჭერისა და სასოფლო სამეურნეო სამუშაოების ხელშეწყობის მიზნით 30 მიგრანტს ხელის ტრაქტორი გადაეცა.
emigrației din Dabrunebul Sakartvelos mokhalakheebs jandazvis ministri tanmkhle pirebtan ertad shekhta. Programis parglebshi shemusavlis tsqaros gachanis dasakmebisa tu tvit dasakmebis khelshetsqobistvis svadasva tipis teknika da inventari qovelzliurat 200 met migrants gadaetseba. Taiși 30-ზე მეტი მოტობლოკი გადავეცით მიგრანტებს, რომლებიც სხვადასხვა სოფლიო სხვადასხვა ქვეყნიდან სხვადასხვა კუთხიდან უკან სამშობლოში დაბრუნდნენ. Სამინისტროში, სააგენტოში არსებობს სპეციალური პროგრამა, რომელიც ქვეყანაში უკან დაბრუნებულ მიგრანტების ეთილმოწყობას, დამკვიდრებას emsahureba, sakartveloshi, matsamshobloshi, da, am programul Moicua Sruliat Sakartvelo, sakmaut kargi proiectia, aktiuri, aktiurat tanamshonu, chventan migrantebi. 10 წელი ვიყავი საბერძნეთში, ჩამოვედია, და აი ჩვენმა თავრობამ ასეთი საჩუქარი გაგვიკეთა. Guachuca, soplis mi-a urnebiust, madlobeli, la pristvis, ro, urat greba mogvacies, cuen emigrante, da, guachuces, aseti, turpasi saciucari. Chest umrat cuas, caracauli, sope, white, sajar, scolis, mosaule, bivins, caet, nenciun, sajar, armă, proces, dar na chest rogor mușaops industria. Scalzi actiu, bebe, aiseli, mișnola, bani, vina, idan, ahalka, steps, mieță, mața, șole, bani, con, cadet, scodile, batalion, profesiu, arcelanși, da, mi-e tot neprom, am cam o stile, bit, ma tu prota interesat, tehnicul mi-e mai puleba. Asta ca tot filo procese, bine, cam un dinare, fen. Vat rogorhteba manganumis mopoeba, șemdeg misi gadamușoeba, amisatis ჩვენ ჩამოვედით feroșenadopta, carhanași rata da ustrevodi, tak mintinare procesebs, paușebis didi da intereseba iho, rogor gadamușau de voda, es litoni, șemdeg rogori producția țarmoit nevoda, es paușebis apisaris țalian miștelovani, motivații samaglebis apis. Pirmali are 26 tipis excursie, da, cam era asta s-ar opri, dar tak n-am opri. Este inițiativa o ce în tamri gebus de geografie, mas a lovit la mine, bat sa da gua interese sa cum s-a luat, a sa vedi sa vedi la mine, a fost inițiativa a mașina de novis, ca nu s-a proces, ma da, ce am scris proces, ma a sa vedi ta sa inșna, e italian, italian, cam e cordaro, a sa ti mă să-l gebuli, o la fel, dar el odia sa ti se va se scuta asta, mă să-l gebuli.